მერო დღეს მინდა რომ შენთან ვიყო რომ ვეზიარები უფალო ხვალეც რომ მინდოდეს იმიტომ რომ თუ ადამიანი უღირსად ეზიარება ზიარების შემდეგ მას უქრება სურვილი ზიარებისა თუ თქვენ გქონიათ ეს რომ ეზიარები ეზიარები და რაღაც მომენტში რომ ეზიარები მე წუმპეში აღმოჩნდები ან ზიარების სურვილი გიქრება გული გიგრილდება ან რაღაცა საცოდავი მიზეზის გამო საცოდავი მიზეზის გამო სულ მოკლეობას ავლენ და ზურგს აქცევ ევქარისტიულ ცხოვრებას და დიხანი აღარ ეზიარები ეს ნიშნავს რომ შენ დაისაჯე წინა ზიარები დაისაჯე იმიტომ რომ უღირსად მიახლე იმიტომ რომ მას ზიარებას ზიარებას წინ არ უძღო და ძალიან მნიშვნელოვანი რამ რა უნდა უძღოდეს ზიარებას მაძიებელი გული შენი გული ცეცხლოვნად უნდა ეძებდეს ღმერთს სანამ ზიარებასთან მოხვალ თუ შენ ღმერთს არ ეძებ ზიარების წინ შენი ზიარებას ბაზრი არ აქვს არ ეძებ და